BMG საქმეზე გადავალ პირდაპირ ოუშენ ვაკე რეზიდენსი, ოუშენ ვაკე პლაზა, ოუშენ ვაკე პარკი, ოუშენ სქაი რეზიდენსი. შესავალი გავაკეთე სოფლიო როგორც ასეთის დასრულებისას და ვიდრე ბუკას გავაცილებით, იგი უკვე ძალიან ახალმნიშვნელოვან პროექტს ამზადებს. მე მგონი რთული მისახვედრი არ უნდა იყოს, რომ ყველა ამ პროექტს ერთი კომპანია, თქვენთვის კარგად ნაცნობი უკვე ოუშენ კაპიტალი აერთიანებს. კომპანია, რომელიც პრემიუმ კლასის უძრავი ქონების, როგორც საცხოვრებელი, ისე კომერციული დანიშნულების პროექტებს ახორციელებს. მაგრამ აქ ძალიან ბევრი დეტალია. ეს არის 60 წლიანი გამოცდილების მქონე კომპანია, რომელსაც პროექტები 15 ქვეყანაში აქვს გადაჭიმული მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მას გადაწყვეტილი აქვს საქართველოში გრძელვადიანი პერსპექტივით გააგრძელოს ინვესტირება. მე პერსონიფიცირებაც გავაკეთე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგაცნოთ ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი, ჰაის ვოსკამპი. ერთს ვიტყვი მარტო, იმიტომ რომ ამ კომპანიის ბექგრაუნდზე და თვითონ ჰაისზე მე ძალიან ბევრს ვაპირებ ცალკე საუბარს, არა ესეთი პირადი მომენტებისას, მაგრამ ერთს გეტყვით 2014 წლიდან ჰაის ვოსკამპი უკვე საქართველოს მოქალაქეა. დანარჩენთან დაკავშირებით ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი თავად მოგვიყვება. Great to have you here with us. Good morning. სასიამოვნოა თქვენი ვიზიტი დილამშვიდობისა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ. მოგვიყევით უფრო მეტი თქვენ შესახებ, ოუშენ კაპიტალის შესახებ. Me personally, yes, taking into consideration our relations, I'm aware of all the details. ვიცი ყველანაირი დეტალი, იქიდან გამომდინარე, რომ აქვს ურთიერთობა თქვენთან, მაგრამ ჩვენი მაყურებლები და ჩვენი ბიზნეს დილის მაყურებლები უნდა ერკვეოდნენ ამ დეტალებში ასე. I'm Dutch, so I hope მე წარმოშობით ჰოლანდიიდან ვარ. Meeting in Georgian, but და იმედი მაქვს, რომ my ქართულ ენაზე წარიმართება ჩვენ შორის. მე ვსწავლობ ქართულ ენას მესამე თაობის წარმომადგენელი ვარ საოჯახო ბიზნესისა. Benelux, so Belgium, Luxembourg, Netherlands and ლუქსემბურგში, გერმანიასა და ბელგიაში ვაწარმოებთ ამ ბიზნესს. ეს არის სამშენებლო ბიზნესი და 60 წლის განმავლობაში საქმიანობ ამ მიმართულებით. ამასთან ერთად მე და ჩემი ძმას გვაქვს საინვესტიციო ბიზნესი სატრანსპორტო საშუალებების მიმართულებით, ასევე საცხოვრებელი ადგილების მშენებლობის მიმართულებით, კომერციული და ასე შემდეგ, როგორც ევროპაში, ასევე აზიაში, ჩვენ ასევე ენერგეტიკისა და ჯანდაცვის სფეროშიც ვახდენთ ინვესტირებას და ენერგეტიკის მიმართულებით ინვესტირება უფრო და უფრო გაიზარდა. ჩვენ სურდა მდგრადობის და სტაბილურობის შენარჩუნება, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოფილიყავით მაქსიმალურად მიგვეყენებინა, რაც შეიძლება ნაკლები ზიანი გარემოსათვის და ჩვენ ეს მოვახერხეთ იმ სატრანსპორტო საშუალების გამოშვებით, რომელიც ტოვებს ძალიან დაბალ კვალს, ნეგატიურ კვალს გარემოზე და შესაბამისად ეს იყო ერთგვარი მცირე მაგალითი იმის, რაც უფრო ფართო მასშტაბზე გვინდოდა რომ განგვეხორციელებინა. ჩვენ შევიძინეთ ყველაფერი და ყველაფერს ვავითარებთ იმ მიმართულებით, რომ შენარჩუნდეს პროდუქციის წარმოების მდგრადობა, წარმოების სტაბილურობა და ის შენობები, რა თქმა უნდა, რომელშიც ჩვენ რომელიც ჩვენ შევიწყიდეთ, ძირითადად არის ძველი და ეს არ არის გარემოსთვის სასარგებლო შენობები, შესაბამისად ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სწორედ ამ გარემოს ასპექტზე, ვცდილობთ ამ შენობების განვითარებას, მათ განახლებას, გამოცდილების მხედველობაში მიღებით, ასევე თქვენი საქმიანობის და ამ მთელი ამ წლების მხედველობაში მიღებით, რატომ აირჩიეთ მაინც და მაინც საქართველოს? ეს ძალიან კარგი შეკითხვა. მე ვარ საქართველოს მოქალაქე დღესდღეობით 2014 წლიდან. მთავარი მიზეზი მდგომარეობს იმაში, რომ მე მყავს
ქართველი ცოლი Ocean is in Netherlands, correct? ოუშენის თავარი შტაბ-ბინა, თავარი ოფისი არის ჰოლანდიაში, ამსტერდამში, ასევე გვაქვს დიდ ბრიტანეთშიც ოფისი a local office here in და ადგილობრივი ოფისი გვაქვს საქართველოშიც. So the background when we bought the asset manager in the UK როდესაც ჩვენ ვიყიდეთ აქტივების in 2012 ჩვენ დავიწყეთ აქტივების მენეჯმენტი დიდ ბრიტანეთში, ჩემმა მეგობარმა ჩემი მეგობარი გამესაუბრა, მან მითხრა რომ მან გაიცნო ძალიან საინტერესო ქალბატონი, რომელსაც აქვს შესანიშნავი გამოცდილება, მე შევხვდი მას, ჩვენ ვისაუბრეთ ლანჩზე მისი წარსულის შესახებ, ვისაუბრე იმ მოთხოვნილებების შესახებ, რომელიც მე მქონდა პირადად ბიზნესში და მაშინ დავარწმუნე ეს ქალბატონი, რომელიც მოგვიანებით ჩემს მეუღლედ იქცა, რომ შემოერთებულიყო ჩვენს ბიზნეს საქმიანობაში. 2014 წელს ჩამოვედი პირველად კერძო საქმიანობისთვის საქართველოში და როდესაც ჩვენ ჩამოვედით, ჩემთვის ეს იყო ერთგვარი აღმოჩენა, რადგან დასავლეთში საქართველოს შესახებ არ არსებობს ნათელი წარმოდგენა და ჩემი აზრით მასზე საკმარისი ინფორმაცია არ არსებობს დასავლეთ ევროპაში. ადამიანები, კულტურა, ღვინო, საკვები, ძალიან ბევრი პოზიტიური ასპექტი არსებობს საქართველოში. And I think და მე ვფიქრობ, რომ ქვეყანაში ინვესტირების პერსპექტივა არის ძალიან კარგი, ძალიან დიდი და ქართული ბაზარის განვითარება გლობალურ დონეზე არის ასევე საკმაოდ პერსპექტიული. ტურისტული პერსპექტივის მხრივაც ძალიან დიდი მომავალი აქვს ქვეყანას. ჩვენ მოახდინეთ ჩვენი კაპიტალის ინვესტირება, ამასთან ერთად გავაცანით ქვეყანას ის ინვესტორები, რომელთანაც ჩვენ გვქონდა ურთიერთობა, მსხვილი ინვესტორები და სანამ ისინი სხვა ინვესტორები ჩამოვიდნენ, ჩემი აზრით, მათაც შეექმნათ სწორი წარმოდგენა ქვეყნის შესახებ, დაახლოებით 3-4 დღე დასჭირდათ მათ ამისათვის და მათი მიდგომა ქვეყნის მიმართ იყო ძალიან პოზიტიური. სანამ გადავინაცვლებთ უშუალოდ ბიზნესზე, ჩვენ აღნიშნეთ იმის მიზეზი თუ რატომ არის საქართველოში დღესდღეობით დასავლეთ ევროპის ბიზნეს კომპანია. მე ვიცი რომ თქვენი მეუღლე დღესდღეობით ცდილობს მაქსიმალურად რომ საჯარო ყურადღებისგან შორს იყოს. მაგრამ ჩემი აზრით ის არის ძალიან საინტერესო და კარგი ადამიანი, ერთ-ერთი საუკეთესო აქტივების მენეჯერი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. მე ვსაუბრობ ეკატერინე შარაშიძის შესახებ, ის არის ოუშენ კაპიტალის ნაწილი და ჩემი კარგი მეგობარი და მე ძალიან სიამოვნებს ის ფაქტი, რომ ქვეყანას გააჩნია ისეთი პროფესიონალი, როგორც არის თქვენი მეუღლე. დიდი მადლობა. 2015 წელს თქვენ ჩამოხვედით საოჯახო პირადი მიზეზებისთვის საქართველოში, მაგრამ ეს იყო ასევე პირველი მცდელობა, როგორი იყო თქვენი პირველი შტაბ-ეჭდილება საქართველოში ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებით. ჩვენ მივახციეთ გარკვეულ წარმატებას რეფორმების მიმართულებით, მაგრამ ასევე უძრავი ქონება ამჟამად საქართველოში არის ცოტა არ იყოს პრობლემატური. რა ადგილას ვართ, რა ძირითადი გამოწვევები გვაქვს, რადგან ჩემი აზრით თქვენ შემოიტანეთ აბსოლუტურად ახალი მენტალობა, ახალი მიდგომა და დღესდღეობით სად არის ოუშენ კაპიტალი საქართველოში. თუ კი ვისაუბრებთ ზოგადად ქვეყნის მდგომარეობას და არა ზოგადად ქვეყნის მდგომარეობას, არამედ უშუალოდ უძრავი ქონების მდგომარეობას ქვეყანაში, მაშინ ჩემი აზრით პერსპექტივა ქვეყანაში ამ მხრივ არის ძალიან დიდი. და ჩვენ გავაკეთეთ ძალიან ბევრი რამე, როდესაც ჩვენ ჩამოვედით, ძალიან ბევრი აქტივობა მიმდინარეობდა ქართულ ბაზარზე. დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია იყო, რაც ჩვენ არაერთ სხვა ქვეყნის ბაზარზე გვინახავს, მაგალითად აზიის თუ ევროპის ქვეყნებში. ზოგადად ჩვენ ვხედავთ ასეთ ქვეყნებში, რომ ადგილობრივი
ადგილობრივი ბიზნესმენები არიან აქტიურად ჩართულნი ამ პროცესებში. რა თქმა უნდა, ამ ბიზნესმენების წარსული არის განსხვავებული ქვეყნების მიხედვით. ევროპაში ეს შედარებით ხარისხი შედარებით განვითარებულია ვიდრე აზიურ ქვეყნებში. შესაბამისად, ჩემი იდეა იყო სწორედ ის, რომ დამენერგა ევროპული სტანდარტები საქართველოში, გამეუმჯობესებინა პროდუქციის ხარისხი, რომელიც დააკმაყოფილებდა ყველანაირ რეგულატორულ სტანდარტს, რეგულატორულ მოთხოვნილებას და კრიტერიუმებს. და დღესდღეობით ეკონომიკური აქტივობები, რომელსაც თვალს ვადევნებ, გარკვეულწილად არის ამის შედეგი. რა გამოწვევები დგას დღესდღეობით ჩვენს წინაშე? მე არ ვსაუბრობ ზოგად რეფორმებზე, მე ვსაუბრობ ინდუსტრიალურ სექტორზე. საით უნდა განვითარდეს ეს მიმართულება საქართველოში. თავარი პრობლემა სად მდგომარეობს? გადაწყვეტილების მიღების მიმართულებით, ხარისხის კონტროლის მიმართულებით თუ ზოგადად ყველა სფეროში გვაქვს ასეთი გამოწვევა. ბიუროკრატია არის საკმაოდ ძლიერი ზოგიერთ სფეროში და ამის შემცირება იქნებოდა ძალიან კარგი, ამას სჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი დრო. სექტორი ამ მხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაბიჯებს დგამს. მაგრამ ინვესტორების პერსპექტივიდან არსებობს კონკრეტული პრობლემები. ინვესტორებისთვის უფრო ადვილია ინვესტირების განხორციელება, მაშინ თუ კი ბიუროკრატია იქნება მაქსიმალურად შემცირებული და საქართველოს ყველაზე დადებითი მხარე სწორედ ის არის, რომ ის არის ღია, ეს ბაზარი არის ღია უცხოელი ინვესტორებისათვის. იქნება ეს ინვესტირება განხორციელდება ევროში, დოლარში თუ ნებისმიერ სხვა ვალუტაში ქვეყნისთვის. ეს ყველაფერი იქნება ძალიან პოზიტიური და ქვეყანა ასევე საგადასახადო რეფორმების მიმართულებითაც დგას კონკრეტულ ნაბიჯებს, რაც ძალიან კარგია. გულწრფელად რომ ვთქვათ, და ამ შეკითხვის მიზანი მიზეზი არის თქვენი გამოცდილება, რომელიც გაგაჩნიათ. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ოუშენ კაპიტალში თქვენ უკვე ცდილობთ ახალი ინვესტორების მოზიდვას ამ კომპანიის საზღვრებში. ეს არის ერთგვარი პასუხისმგებლობა, რომელსაც თქვენ იღებთ თქვენი პარტნიორების წინაშე, ისევე როგორც მთელი დანარჩენი მსოფლიოს წინაშე, რომ მოყავთ ისინი საქართველოში, რადგან თუ კი თქვენ შეცდომას დაუშვებთ, ჩვენ ვსაუბრობთ დიდი ბრიტანეთის კომპანიებზე, ახლო აღმოსავლეთის კომპანიებზე, ისინი არიან ნაწილნი უძრავი ქონების მიმართულების განვითარებისა. დიახ, ჩვენ ვსაუბრობთ იმ ურთიერთობებზე კომპანიებთან, რომელთანაც ეს ურთიერთობები განვითარდა მრავალი წლის განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენ ვიცით, რომ მათი მიდგომა გავს ჩვენს მიდგომას. არსებობს ძალიან მსხვილი ჯგუფი ჰოლდინგებისა. თავიდან სხვათა შორის არ იყო ეს გადაწყვეტილი ეს საკითხი ჩვენთვის, რომ მოგვეზიდა უცხოელი ინვესტორები, მაგრამ როდესაც ვესაუბრე ქართულ მხარეს, მე დავინახე პერსპექტივა და შესაბამისად საჭიროდ ჩავთვალე გამეცნო ინფორმაცია სხვა უცხოელი ინვესტორებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაანალიზება, თუ რა ადგილას არის დღეს საქართველო. ძალიან მნიშვნელოვანია მივაწოდოთ ინფორმაცია საქართველოს შესახებ უცხოელ ინვესტორებს და ჩემი აზრით ჩვენ ამ ყველაფერს აუცილებლად გავაკეთებთ. ჩვენ გვინდა ყავდეს აქ ჯგუფები, მათ შეისწავლონ არსებული სიტუაცია, გქონდეთ კონკრეტული ხედვა ოუშენ კაპიტალის განვითარების მიმართულებით ქვეყანაში და მოგვაწოდონ ექსპერტიზა, რჩევები, რეკომენდაციები, ასევე ძალიან კარგი კავშირის შენარჩუნებას, მჭიდრო კავშირის შენარჩუნებას ვცდილობთ ევროპასთან, რაც არის ძალიან სასარგებლო როგორც ქვეყნისთვის, ასევე ჩვენი კომპანიისათვის. თქმა უნდა, ქვეყნის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა იყოს ღია ბიზნესისათვის, მის შესახებ გაიგოს რაც შეიძლება მეტმა ბიზნესმენმა და ჩემი აზრით ტურისტული ასპექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს დაგვეხმარება, რადგან როდესაც ადამიანები ჩამოვლენ საქართველოში და დაინახავენ, რომ საქართველო არის ევროპული ქვეყანა და ეს არ არის, თქვა, სოფლიოს სხვა
სხვა ნაწილი ეს იქცევა უფრო ინდივიდუალ ტერიტორიად. ბოლო შეკითხვა მხოლოდ დღევანდელი დღისთვის და მე ვიჭმაქვს რომ ჩვენ და უცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ მომავალში რა უნდა გააკეთოს საქართველოს იმისათვის რომ გადაინაცვლოს ინსტიტუციური ინვესტორების მიმართულებით, მოიზიდოს რაც შეიძლება მეტი ინვესტორები, რომლებიც განახორციელებენ ინსტიტუტების მიმართულებით ამ ინვესტირებას. არსებობს თუ არა კონკრეტული შეტყობინებები, რომლებიც ამ მიმართულებით შესაძლებელია რომ გაჟღერდეს. ეს არის აბსოლუტურად სხვა თემა, მე მესმის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. But you mean specifically about what we can do with bringing them in or I'm talking generally for the მე ვსაუბრობ ზოგადად ქვეყნის I mean certainly one thing that was very useful. საჭირო ნაბიჯებზე. Good sample as well. You are a case. Well, I mean one thing you said is you take the responsibility. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე პასუხისმგებლობის აღებაზე, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ პასუხისმგებლობა იქნას გაცნობიერებული, სრულად, რაც უფრო კარგად მიუდგებით ამ საკითხს და რაც უფრო სრულად შევისწავლით ინფორმაციას, მით უფრო კარგ შედეგს მივიღებთ, ბუნებრივია და ამისთვის საჭიროა რომ ბევრი რამის გაკეთება ერთდროულად არ დავიწყოთ, ყველაფერი პრიორიტეტების მიხედვით უნდა დაალაგდეს, უნდა აღსრულდეს შესაბამისად, უნდა მოხდეს იმის დემონსტრირება, რა არის ქართული ბაზრის მთავარი მახასიათებლები, მთავარი პოზიტიური მახასიათებლები. ძალიან სასარგებლო იყო ისიც მთავრობის მხრივ, რომ ჩვენ შევხვდით მთავრობას და ვესაუბრეთ მათ და მათ მოხდეს მათ გამართეს ძალიან კარგი პრეზენტაცია, საქმეში იყო ჩართული პრემიერ-მინისტრიც და ჩვენი მიღება იყო ძალიან გულთბილი მთავრობის მხრივ. თუ პოლიტიკა და პოლიტიკოსები დაგვეხმარებიან რომ შევქმნათ სასურველი გარემო, თუ კი ინვესტორები დაინახავენ რომ ქვეყანა არის ღია ინვესტორებისათვის, შესაბამისად ჩემი აზრით ეს იქნება ძალიან კარგი, ძალიან სასარგებლო. ხელისუფლება შეუძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება იმისთვის რომ ხელი შეუწყოს ბიზნესმენებს ქვეყნის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს აქვს ძალიან კარგი პერსპექტივა. I'll do my part of getting that message out. ჩემს ნაწილს გავაკეთებ, მივაწვდი შეტყობინებას. ყველა ინვესტორს. ალბათონებო და ბატონებო, ოუშენ კაპიტალის დამფუძნებელი, it was pleasure having conversation with you. სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, ჩვენ ამით ოუშენ კაპიტალთან და ოსკამთან დაკავშირებით არ დაგვიმთავრებია საუბარი. დღეს მხოლოდ პაუზას ვიღებთ. სულ მალე ძალიან ბევრ საინტერესოს კიდევ მოგიყვებით.